საქართველოს ესპისავე საქართველოს კოდექსის 159 მუხლის ის ნორმალური შინაარს რომელიც ითვალისწინებს ადმინისტრაციული მმართველობის საყოველთაო თანასწორობა პირდაპირ საშუალო უფლების საფუძველზე თავი კენჭის გარჩეული პირების თანამდებობა და სამუშაო დაგეგმებას ასევე საქართველოს ესპისავე საქართველოს კოდექსის 169 მუხლის პრევენციის მეორე წინადადება იმუდმივა ძალადაკრულობის ცნობილი ამ გადაწყვეტილების გამოქვეყნების მომენტიდან გადაწყვეტილება ძალაშია საკონსტიტუციო სასამართლოს პრობლემაზე მისი საჯარო გამოცხადების მომენტიდან გადაწყვეტილება საბოლოოა და გასაჩივრებას ჩვენი ადვოკატები ბუნებრივია ამ გადაწყვეტილებით შუამდგომლობით შევლენ საქალაქო სასამართლოში და მე იმედი მაქვს საქალაქო სასამართლო ამჯერად მაინც მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას ორი კვირით აღდგენა სამსახურში აქ რა თქმა უნდა ჩემი თვითმიზანი ნამდვილად არ არის აქ არის პრინციპზე ლაპარაკი რომ ის რაც არ გეკუთვნის ის რაც უკანონოა ის რაც უზნეოა მთავრობამ არ უნდა ჩაიდინოს